ძალიან ბევრ მოსწავლეს და ადამიანს უკითხავს ინგლისურთან დაკავშირებით, თუ ეს ასო არ გამოითქმის, საერთოდ რას აკეთებს აქ? ანუ რატომ გვაქვს ისეთი ასოები ინგლისურის მართწერაში, თუ პირობითად მაინც არ უნდა წავიკითხოთ. აი მაგალითად რას აკეთებს P ამ სიტყვაში, თუ მე მაინც უნდა წავიკითხო psychology. ან რას აკეთებს B აი ამ სიტყვაში, თუ მე მაინც უნდა წავიკითხო როგორც climb. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს გაგჩენიათ პროტესტის შეგრძნება სწავლის პროცესში. აი ამ პრობლემის გამო, რადგან ჩვენი ენა ამით განსაკუთრებულია, როგორც წერთ, ისევ ვკითხულობთ. მოგესალმებით ჩემს რიგით მეორე ვიდეოში. English with Tatia, თუ გამოწერილი არ გაქვს, გირჩევ, გამოიწერო. და დღეს ჩვენ ამოვხსნით ჩუმი ასოების საიდუმლოებებს ინგლისურ ენაში. ასევე ვიდეოს ბოლოს დაგხვდება კონკრეტული წესები, რაც კითხვას უფრო გაგიმარტივებს და ასევე გვექნება მომნეული სიტყვების სია და ვისწავლით მათ სწორად წარმოთქმას. Stay here and let's get started. ჩუმი ასოები რატომ არსებობენ და საერთოდ საიდან მოდის მათი წარმომავლობა? ჩუმი ასოები არის ის ასოები, რომლებიც სიტყვაში ჩანს, მაგრამ არ იკითხება. ავიღოთ სიტყვა night. იწერება როგორც K-N-I-G-H-T, right? მაგრამ case არ უკითხულობთ და თანამედროვე ინგლისურში იკითხება როგორც night. რატომ მოხდა ეს? რა თქმა უნდა, აქ საფუძველი უდევს ისტორიულ ევოლუციას. რადგან ადრე სიტყვები ინგლისურში ისე გამოითქმოდა, როგორც იწერებოდა. Emotional damage. ალბათ ეხლა რამოდენიმე თქვენგანმა გაიფიქრეთ, ნიტა ეხლაც ესე იყოსო. თუმცა ისტორია მოგვიტანა აი ეს შედეგი. აი პირობითად ავიღოთ სიტყვა night, რომელიც წეგან ვახსენეთ. ძველ ინგლისურში ის იკითხებოდა როგორც knight, ან ასევე როგორც ცნობილია knashed. It has something to do with German, I guess. დროთა განმავლობაში K და GH ბგერები გაქრა, მიუხედავად ამისა სიტყვის მართლწერა არ შეცვლილა. და ძალიან ბევრ სიტყვებთან მიმართებაში, როდესაც K წინ უდგას ins, ეს K არ იკითხება და ეს არის უბრალოდ ჩუმი ბგერა. ასევე ინგლისური ძალიან ბევრი სხვა ენებიდან სესხულობს სიტყვებს, მაგალითად ფრანგულიდან, ბერძნულიდან, ლათინურიდან. ჩუმი ასოები კი ინარჩუნებენ სიტყვის ორიგინალურ ფორმას და გვაჩვენებენ მათ წარმოშობას. პირობითად ავიღოთ სიტყვა psychology. წინ გვიდგას P, რომელსაც არ ვკითხულობთ. შობის ეს სიტყვა არის ბერძნული წარმოშობის და P ბგერა უბრალოდ არის ჩუმი. ან ავიღოთ სიტყვა that. აი აქ რომელი ბგერა არის ჩუმი? B ბგერა არის ჩუმი. ამ სიტყვას სათავე უდევს ლათინურიდან, სადაც B ბგერა იყო საკმაოდ აქტიური, თუმცა თანამედროვე ინგლისურში ის არის ჩუმი. შესაბამისად, მოვედით იმ შედეგამდე, რომ ინგლისურში არსებობს ძალიან ბევრი ისეთი სიტყვა, რომლებიც ერთნაირად წარმოითქმის, თუმცა სხვადასხვანაირად იწერება. აი მაგალითად night, night, ან hour. შეგიძლია კომენტარებში რამოდენიმე შენც დაწერო. წარმოგიდგენთ სიტყვების სიას და გიწევ, რომ სწორად წაიკითხო. როგორც უკვე ავღნიშნეთ, როგორ იკითხება ეს სიტყვა. მართალია, აი აქ B-ს აღარ ვამბობთ, ჩუმია, ამიტომ ვამბობთ that. Castle. აი აქ უკვე T ბგერა არის ჩუმი. Okay, next. ესე იგი, ეს სიტყვა იკითხება როგორც ხო, P-ს არ ვკითხულობთ, შესაბამისად დაგვრჩა psychology. გაიმეორეთ ჩემთან ერთად psychology. Okay, next. აი ამ სიტყვაში B ბგერა არის ჩუმი. შესაბამისად, მას წაიკითხავ როგორც thumb. Okay, next. აბა თუ გამოიცნობ აქ რომელი ბგერა იქნება ჩუმი? მართალი ხარ. K ბგერა არის ჩუმი. შესაბამისად, დაგვრჩა knee. You're right. Well done. აი ამ სიტყვას როგორ კითხულობ? Iceland არა. Island. Plumber არა. Plumber. B ბგერა არის აი აქ ჩუმი. ყველაზე ხშირად მესმის ვერსიები doubt. B არ იკითხება. Doubt. აი ამ სიტყვას როგორ წაიკითხავ?
ორაგულს ნიშნავს. Salmon, no. Salmon. Salmon. L არის ჩუმი. აი ამ სიტყვას როგორ კითხულობ? ყველაზე ხშირად ამბობენ ხოლმე honest. ძირითადად beginner-ებში შეინიშნება ეს შეცდომა. ეს იკითხება როგორც honest. ძირითად შემთხვევებში h-ი o-ს წინ ან უბრალოდ სიტყვის თავში არის ჩუმი, თუმცა რა თქმა უნდა არის ბევრი გამონაკლისიც ინგლისურში. კიდევ ერთი k-ზე დაწყებული სიტყვა. Knock. You're right. ყველაზე გამოწვევადი სიტყვა და ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე აი ამ სიტყვის შესწორება მოსწავლეებში. აი აქ ჩუმი ბგერა არ გვაქვს. უბრალოდ ეხლა განვიხილოთ ის სიტყვებიც დამატებით ბონუსად. რაც ხშირად მესმის, რომ წარმოითქმის არასწორად მოსწავლების მხრიდან. მეუბნებიან ხოლმე comfortable, uncomfortable or something like that. Well, you need to pronounce comfortable. გაიმეორეთ ჩემთან ერთად. Comfortable. იგივე ეხება სიტყვა vegetables-საც, რასაც ხშირად ამბობენ როგორც vegetable. გრძელი ბგერა არ გვჭირდება. Vegetable და არა vegetable. Okay? You see the difference? შემდეგი სიტყვა ასევე, რასაც ხშირად არასწორად კითხულობენ, არის ტანსაცმელი. კარგი. დახურვა როგორ არის ინგლისურად? ეს არის close. ტანსაცმელიც იკითხება ზუსტად ანალოგიურად. Close და არა closes. მესმის რომ წერია ესი, მაგრამ it's English. Okay, ვიდეოს აღწერაში არის დართული ფაილი, რის გადმოწერასაც შეძლებ და გაეცნობი არსებულ დეტალურ წესებს. რა იქნება ჩემი რჩევა, რომ გამოასწორო და უფრო მარტივად შეძლო ამ ბარიერის გადალახვა და კითხვა სწორად ინგლისურად. კარგი იქნება თუ დაიწყებ ინგლისურად აუდიოების მოსმენას ან სერიალების ყურებას. თუნდაც დღის განმავლობაში 10-15 წუთი. გამოიყენე კონკრეტული აპლიკაციები და ლექსიკონები, რომლებიც დაგეხმარება შეამოწმო სიტყვა სწორად წარმოთქვამ თუ არა და ასევე ისწავლო თუ როგორ გამოითქმის კონკრეტული სიტყვა სწორად. ერთ-ერთი ესეთი არის Cambridge Dictionary. ასევე შეგეცლია უბრალოდ Google-ში ჩაწერო კონკრეტული სიტყვა, მიემატო pronunciation და Google-იც მზად არის რომ გასწავლოს ბრიტანულადაც, ამერიკულადაც. მისი გამოთქმა. როგორც უკვე ხედავთ, ძალიან ბევრი ინფორმაცია გელის წინ. Have a good day. Thank you so much.